მადლობა. ოდენზე. ახასმიცე საშუალება შეგიძლიათ არ ვიცი წამოდგეთ და აი ამ პოდიუმზე დაპატიჟოთ თქვენი გუნდის წევრები. კი ბატონო, ესე იგი დავიწყებთ ირაკლი ხმალაძით, ადამიანი რომელიც 5 წლის განმავლობაში ჩემთან ერთად მუშაობდა ენერგეტიკის სამინისტროში და ის წარმატებები, რითაც დღეს ჩვენ ვამაყობთ და რაზეც საუბრობთ, ეს ამდენი ჰიდროელექტროსადგური, გაზიფიცირების სამუშაობები, უშუქო სოფლები და ამავდროულად ირაკლი ძალიან დიდი დამსახურებაა, იმიტომ რომ მართლაც 24 საათის განმავლობაში ერთად გვიწევდა, მუშაობდა. მინდა ქალბატონი მაია ბითაძე წარმოგიდგინოთ ასევე. ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში გარემოს დაცვის სამინისტროში მუშაობდა, მინისტრის მოადგილის თანამდებობა ეკავა და ძალიან დიდი როლი აქვს სხვათა შორის ჩვენ საარჩევნო პროგრამაში, როდესაც ეკოლოგიის მიმართულებით მუშაობდით, არსებული პრობლემების შეფასება, მისი გადაჭრის გზები და ასე შემდეგ. თემურ ბოლოთაშვილი მინდა წარმოგიდგინოთ. იურისტი არის, მაგრამ ურბანული მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეიტანა ჩვენ საარჩევნო პროგრამის დაწერაში. სხვა ბევრი ადამიანიც იყო ჩართული ამ მიმართულებით და ყველას მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა და გადაუხადო. ლაშა კვანტალიანი მინდა. ლაშა არის სხვათა შორის სტარტაპებში გამარჯვებული და მიხარია, რომ ჩვენ ქვეყანას მართლაც ასეთი ახალგაზრდები ყავთ, წარმატებული, ნიჭიერი და მინდა წარმატებები უსურვო და ჯერად და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველა ერთად მართლაც შევძლოთ, რომ თბილისი იყოს ცოცხლით სავსე ქალაქი. ბექა დავითულიანს მინდა ვთხოვო. ოდი მაშინ დრო რო არ დავკაროთ, ყველას ვთხოვ, რომ გამოვიდეს. ირაკლი ზარქუა, ნინო ლაცაბიძე, გიორგი ბირბიჩაძე, თინა ნიბლოშვილი, ქალბატონი მარიკა დარჩია, ბატონი გიორგი ტყემალაძე, გიორგი ჩაკვეტაძე. თუმცა ძალიან ბევრი ჩვენი თანაგუნდელები დღეს აქ არ იმყოფებიან, აქ არის რამოდენიმე წარმომადგენელი არის, ბევრი მათგანი საკრებულოში გააგრძელებს მუშაობას, ბევრი მერიაში წამოვა ჩემთან და შესაბამისად ჩვენ სერიოზული გამოწვევების წინაშე ვდგავართ, სერიოზული პრობლემებია, რომელსაც ხედავთ, რომელიც გვაქვს შეფასებული და მე კიდევ ერთხელ გამიმეორებ გუნდის და გუნდურობის მნიშვნელობას. შეუძლებელია იფიქროს ადამიანმა რაიმე წარმატებაზე, თუ არ აგავს ძლიერი საძირკველი, ძლიერი ადამიანები თუ არ გიდგას გვერდით. შესაბამისად მე ამ ადამიანებთან ერთად გეგმავ განახორციელო მნიშვნელოვანი რეფორმები ქალაქში, განახორციელო მნიშვნელოვანი პროექტები. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეხა იმის ილუზია მართლა არ მაქვს, რომ 20-25 წლის განმავლობაში რა პრობლემებიც გროვდებოდა, ჩვენ ერთი ხელის მოსმით 4 წლის განმავლობაში ყველა ამ პრობლემას მოვაგვარებთ აბსოლუტურად. მაგრამ იმის ამბიცია გვაქვს თითოეულ ჩვენთაგანს, რომ ის რეფორმები და პროექტები, რომელსაც განახორციელებთ, მართლა თვალშისაცემი იქნება თითოეული თბილისელისთვის და ხელშესახები. ისეთ მასივ ხალხოტო მარიკას ირაკლის, არ ვიცი, რამდენიმე მათგანს შეუძლია გითხრას რამდენიმე. ნახევარი წუთი თუ შეიძლება? ნახევარი წუთი არ დამჭირდება, მე უბრალოდ ნამდვილად ძალიან მოხარული ვარ და ამაყი ვარ, იმიტომ რომ ასეთი ახალგაზრდების გვერდით ყოფნა რაღაც გარკვეული გამოცდილებით და ეს გამოცდილება სწორედ ის გამოცდილებაა, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის ის საინტერესო პროექტები, რომელიც მართვის განუყოფელი ნაწილია, იყოს ნამდვილად აღსრულებული. და კიდევ ერთი, ეს ძალიან საინტერესო გუნდია და ნუ ვიფიქრებთ, რომ ამ გუნდს არ ექნება, თვითონ გუნდს შორის იქნება ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ჭიდილი ნებისმიერი, ასე ვთქვათ, საკითხების გადაწყვეტის დროს და გუნდურობა არასოდეს არ გულისხმობს, რომ ეს რაღაცა თითქოს ერთ ხმაში მომღერალი გუნდი. გუნდი იმითი არის საინტერესო, რომ მრავალხმიანი გუნდი იქნება, რომელსაც სიმღერა კარგად გამოუვა მერწმუნეთ. ქალბატონ მაიასაც მიცეთ საშუალება. ეკოლოგია ქალბატონ, ძალიან ძიმე თემა, თემის სპეციალისტი და ადამიანის უფლებები. შესაბამისად, პირველი რაც მინდა ვთქვა, ის რომ ამაყი ვარ, რომ დღეს აქ ვდგევარ ბატონი გახის გვერდში და ისიც მინდა ვთქვა, რომ 19 წლის მუშაობის შემდეგ გარემოსდაცვის სისტემაში ჩემც არ იყო მარტივი, რომ დამეტოვებინა საკმაოდ მაღალი თანამდებობა. მე 4 წელი მინისტრის მოადგილე გახდით, მაგრამ მე 4 წელი დეპარტამენტის უფროსი. თუმცა ვფიქრობ და ძალიან წარმატებული ვიყავ ჩემ დარგში. თუმცა ვფიქრობ, რომ დღეს ჩემი ადგილი აქ არის და მე ჩაუხრელად ზათვარ ვიშრომო ბატონ გახის გვერდზე, იმიტომ რომ მე ძალიან წამს მისი და მისი გეგმების და ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთად ამას რეალიზებას გავუკეთებთ. მადლობა, ირაკლი, და მე მგონი. მოგესალმებით ყველას.
მე კახის გუნდის წევრი ვარ უკვე ბოლო 5 წლის განმავლობაში და ძალიან კარგად ვიცი რა შეუძლია ამ ადამიანს და მის გუნდს სწორედ აქედან გამომდინარე მე ღრმად მჯერა რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯებთ თბილისთან ერთად ჩვენ ერთი რამე კარგად ვიცით რომ საზოგადოების მხრიდან არსებობს საკმაოდ მაღალი მოლოდინი მომდევნო 4 წლის განმავლობაში და ჩვენ საკმაოდ ამბიციური გეგმა გვა გაცხადებული მომდევნო 4 წლიან მართლობასთან დაკავშირებით და მჯერა რომ ჩვენ გუნდს შესწევს იმის უნარი რომ დავძლიოთ ყველა ის პრობლემა რომელიც ჩვენ დედაქალაქს გააჩნია და აუცილებლად გავიმარჯოთ ქალაქთან რაშასაც მინდა გადავწე, იმიტომ რომ დღეს ჰქონდა სხვათაშორის მართვის პოლიტიკა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მერის ნაკლები ბიუროკრატია, მეტი ინოვაცია, ტექნოლოგიები და თანამედროვეობა. კი, მე დღესაც თქვი კიდე ერთხელ გამემეორებ, მე ვიცი კახას განწყობები ინოვაციების მიმართ და დარწმუნებული ვარ, რომ კახა ძალიან აქტიურად ითანამშრომლებს ახალგაზრდებთან, სტარტაპებთან. ძალიან ინოვაციური საინტერესო პროექტებია დაგეგმილი და მე მარტივად მიხარია, რომ ამ ყველაფრის ნაწილი ვარ და შემიძლია რომ ჩემი წვლილი შევიტანო ამ ყველაფერში. დიდი მადლობა, რეკლამა ჩვენ გვაქვს, ესე იგი, ასეთი გეგმა, მერობის კანდიდატი ჩვენს Facebook-ზე უკვე წერილობითი ფორმით დატოვებს დაპირებებს. ასევე აუდიტორია მიცემ შესაძლებლობას მხარდამჭერებს გამოთქვან თავისი მოსაზრებები და მაგიდაზე განცხადებების საშუალება ექნება რეზიუმეს საშუალება ჩვენ სტუმრებს. რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვარ. საკრებულოს ამრჩეულთა შემოსავალი ათეულობით ათასი ლარია. სოციალურად დაუცველთა დღიური ლარი და 18 თეთრი საპირწონეთ. ხოლო მათი უსამართლო პრივილეგიები განაპირობებს შენს სიღარიბეს. არ შევარჩინოთ, გავიწყოთ შეცვლა.